თავდაცვის ძალების საერთო საჯარისო ცენტრის სკოლის მოსწავლეები ესტუმრნენ. მომზადებისთვის საჯარისო ცენტრის წარმომადგენლებმა საინფორმაციო ბრიფინგი გამართეს, სადაც მათ ცენტრის სტრუქტურის ამოცანებისა და შესაძლებლობების შესახებ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიაწოდეს. ვიზიტის ფარგლებში სამხედრო სამედიცინო სკოლის ექიმებმა და პირადმა შემადგენლობამ მოსწავლეებს პირველადი სამედიცინო დახმარების თეორიული და პრაქტიკული მეცადინეობები ჩაუტარეს. სტუმრებმა სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად ისადილეს და ჯარისკაცის უფაც დააგემოვნეს. პროექტის მიზანი სამოქალაქო საზოგადოებაში თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებზე ცნობიერების ამაღლება. დღეს სამხედრო სამედიცინო სკოლაში სკოლა მომასპინძლა აღნიშნული სკოლის მეათე კლასის მოსწავლეებს, ჩატარდა მეცადინეობები თავდაცვისა და უსაფრთხოების ერთ-ერთ შემადგენელ თემაზე პირველ დახმარებას. ჩვენ ვსწავლობთ საგანს თავდაცვას და უსაფრთხოებას, ძალიან საინტერესო საგანია და აღნიშნული პროექტის ფარგლებში ვართ ნამყოფი ვაზიანში და ეხლა ვიმყოფებით კრწანიში, სადაც გავეცანთ პირველი დახმარების შესახებ ინფორმაციას. ჩვენ ვიყავით დღეს კრწანიცის სამხედრო ბაზაზე, სადაც ვისწავლეთ თუ როგორ გაუწევთ ადამიანს პირველადი დახმარება, როგორ შეუშეროთ სიზღლდენა. ჩვენ შეგვიძლია პირველადი დახმარება გაუწიოთ სასტრაფოს მოსვლამდე ხალ ადამიანებს და გადავ არჩინოთ მათი სიცოცხლე. მე ფიქრობ, რომ დღევანდელი ვიზიტი საწინდარი იქნება იმის, რომ უფრო მეტი ინტერესი აღმოაჩნდება თამბავშებს ქართული სამხედრო ძალების და თავდაცვის და უსაფრთხოების მიმართულებით.